ძალიან მინდა ბოლო თქვენს ვიზიტჩევე ხო თქვენ კონდეთ გამოსვლა ევროპარლამენტარების წინაშე ცოტა ხნის წინ და ზოგიერთი დეპუტატისგან თუ ერთ-ერთი იყო არ მახსოვს ზუსტად სახელგვერდი თორცები ანა გომესი მოყვა თქვენი ხელისუფლების მიმართ ასე ვთქვა კრიტიკა ამ შერჩევით სამართალზე პოლიტიკურ დაკავებებზე პოლიტიკურად მოტივირებულ დაკავებებზე და ასევე იქ ევროკომისარ შტეფან ფულეს თქმით ასოცირების ხელშეკრულების პარაფირებამდე მან თქვა დარჩენილი დრო დამატებითი იმპულსის მისაცემად უნდა იყოს გამოყენებული ხელისუფლების პლუს მიერო. ანუ რაულსებს ელოდებიან ევროპაში და ანუ ხაზი გავსვარო რაღაც აკლი ამ პარაფირებამდე მისასვლელ დროში ხელისუფლების მხრიდან. რა თუ იყო ამაზე საუბარი და რა კონკრეტული რეკომენდაციები გამოგაიცეთ? კი, თაგიხსნით საზოგადოებას ეს მართლაც აინტერესებს. ჩვენი კურსი არის ურყევად ევროატლანტიკური. ამ კურს თავრობა აგრძელებს და ეს იყო წინა ხელისუფლების კურსიც. არის ჩვენს ქვეყანაში რაღაც თემები, ისეთი როგორც არის რუსეთის ოკუპაცია. ისეთი როგორც არის ევროპული კურსი. ეს ის კურსებია, რომელიც იყო, არის და მომავალი მთავრობების ხელშიც იქნება, იმიტომ რომ ეს არ არის მთავრობის არჩევანი, ეს არის ქართველი ხალხის არჩევანი. მე, როდესაც შევხვდი ბატონ ფულეს, შევხვდი ქალბატონ მალმსტრომს, რომლებიც ძალიან დიდი გულშემატკივრები არიან საქართველოსი, სწორედ ამაზე იყო მშელობა, მე იმ კონტექსში მომიწია ვიზიტი, როდესაც სომხებმა, ასე ვთქვათ, ბჭყალებში ზურგი აბრუნეს დროებითი მედია ევროპულ პროცესს, კიდევ ერთხელ იქნა აღნიშნული ჩემი მხრიდან ის, რომ ეს არის ხალხის არჩევანი და რეალურად რომელიმე ქართულ მთავრობას დიდი გასაქანი ამ მხრივ არ აქვს, რომ წარმოვიდგინოთ ერთ დღეს, რომ სხვა ორიენტაციის თუ რაღაცა სხვა პიროვნებები მოვიდნენ ხელისუფლებაში. ამის საფრთხის წინაშე ჩვენი ქვეყანა არ დგას, იმიტომ რომ ქართველ ხალხს მიაჩნია, რომ ჩვენი ადგილი არის ევროპაში და ნამდვილად არის. ბატონ ფულესთან მე მქონდა პირდაპირი თხოვნა, რომ მავთულ ხლართების წარსული ეპოქა ევროკავშირის მიერ არ ყოფილა მეთქი შეფასებული და მე იპიპის დელეგაციას, როდესაც შეხვდი ადრე, პირდაპირ თხოვე, რომ აქედან რომ გახვალ, გააკეთეთ განცხადება აქედან გასულება თუ რამდენიმე დღეში, მათ ეს არ გააკეთეს და მე ბატონ ფულესთან ეს საუბარი მქონდა, რომ რატომ არ აკეთეს. რას გულისხმობთ, რომ დააკონკრეტოთ, ანუ რა თქვა და რა აკეთეს? ეს ეხლა განახლებულ მართულ ხლართებს არ გულისხმობ, რამდენიმე პირველი შემთხვევის შემდეგ დელეგაციას რომ შევხვდი, მე ვთქვა, რომ რას შვები, დაპირებთ რამის შეფასებას, იმიტომ რომ რუსეთი შემოკურებთ. და ეს მნიშვნელოვანია. მაშინ რატომღაც საერთო იპიპის დელეგაციამ გასაგები მიზეზების გამო, ალბათ არ ვიცი, ბრალს ვერ დავდებ ტყვილად, თავი შეიკავეს განცხადებისგან და ამაზე მქონდა სწორედ ფულესთან საუბარი და ჩემი თხოვნა იყო, რომ ევროკავშირს რაღაცა ესეთი პოზიცია დაეფიქსირებინა. ეს შეხვედრა რომ შედგა, ბეტის უკუღმართობა მისექნა, რომ მეორე დღეს განაახლა რუსეთმა ნავთობის ხარჯების მშენებლობა და ამ პერიოდში ფულეს თავის, ასე ვთქვათ, პრეს კომუნიკაში უკვე ქონდა აღნიშნული, რომ ეს ის არის, რაც არის მიუღებელი. მთავრობის ყველა წევრის ძალისხმევით და პირველ რიგში პრემიერის ძალისხმევით გაკეთდა ის, რომ ეშტონმა უკვე ღიად მოუწოდა რუსეთს, რომ აღგავონ ის მართულ ხართები, რაც დააყენეს. ჩვენ ყველა იმ მოქალაქეს დიცში იქნება, დიმში თუ სხვა სოფლებში, ვისაც ეზო გაეყო, სახლის დაშლა მოუწია, მრავალწლოვანი ხეების მოჭრა მოუწია. ეს არის ტრაგედია, ეს არის ერის ტრაგედია. მათ გვერდში ვდგავართ, ჩვენი თანამშრომლებიც ყოველგვარი ყვირილის გარეშე იმ დღეს საყვედურობდნენ პრემიერს, რატომ არ დადიან სამინისტროები. ძალიან ბევრი სამინისტრო, ყველანი დავდივართ, ოღონდ ეს არ არის რაღაცა ისე ვთქვათ ფართო მედია განხილვის თემა. როდესაც ადამიანს არ აქვს მაგალითად კონტექსტი მაშინ იყო რომ მოსახლეობისგან მოისმენეს ეს პრეტენზიები მედიამ და ჟურნალისტებმა. მოსახლეობა იმხელა დიდი ტრაგედიის პირობებში ცხოვრობს, რომ მათი ვინმე რომ მათგანი კმაყოფილიყოს, ეს იქნებოდა გასაკვირი. ჩემი თანამშრომლები იყვნენ არაერთხელ ჩასული, ჩემი მოადგილე გოჩა ლორთქიფანიძე, რომელიც ჯენევის პროცესში ერთ-ერთი მომლაპარაკებელია, იქ იყო ჩასული, მაგრამ მედიის გარეთაც იყვნენ საჯარო რეესტრის თანამშრომლები, იმიტომ რომ ამ ადამიანებს აქვთ საკუთრების უფლება, რომელიც რეგისტრირებული წინა ხელისუფლების პირობებში არ ყოფილა. ჩვენ ეს რეგისტრაციები უნდა გავაკეთოთ კანონის დაცვით იმისთვის, რომ ქართველ ადამიანს, რომელსაც ქართული მიწაზე აქვს საკუთრების უფლება, ჰქონდეს დოკუმენტი იმისა, რომ ის არის მესაკუთრე. ძალიან ბევრი ანუ ეს იყო ძირითადი, ვთქვათ, თქვენი სტრასბურგის ვიზიტის, ეს ბრიუსელი იყო პროცესად, მაგრამ თავისებს სტრასბურგში ციყავით, ანუ ვიზიტის მთავარი მიზანი ეს იყო, ვთქვათ, ჩემი მთავარი მიზანი რომ ჩვენი კურსი არის განუხრელი ევროპისაკენ,
მიზანი ის იყო, რომ მე ვთხოვე, როგორც ერთ-ერთმა რიგითმა წერომ მთავრობის, რომ რაღაც პოზიცია გამოხატეთ, შემდეგ რა თქმა უნდა საგარეო საქმეთა სამინისტროს და სხვა კოლეგების უფრო აქტიური ჩართულობით ეს მოხერხდა და კარგია, რომ ევროპა დღეს ცალსახად ამბობს, რომ ცოცავი ოკუპაცია და ეს დაუშვებელია. გარდა ამისა, თქვენ გახსოვთ სტრასბურგის სასამართლოში არის სახელმწიფოთა შორისი დავები და ჩვენ ამ დავების ფარგლებში ორმაგად გავაქტიურდით და ამაზეც საზოგადოება მალე შეიტყობს. ყველა ბერკეტს ვიყენებთ იმისთვის, რომ ჩვენს მოქალაქეებს, ვინც იქ არის, პირველ რიგში კომფორტი შეკუთხით, რომ არიან დაცულები, სახელმწიფომ უნდა გააკეთოს და დეოკუპაციას ვებრძოლოთ მშვიდობიანი გზით და სიმტკიცით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თანმიმდევრულობით. ისტერიკა ქვეყნის მომავალს დააზიანებს. რაც შეეხება ბრიუსელის ვიზიტს, რა თქმა უნდა, პარაფირებაზეც იყო საუბარი. ხო, და ეს დამატებითი იმპულსები, რაც კითხეთ, დრამატულად განიმარტა, რას ელოდება ამ ხელისუფლებისგან ევროპა. კი, რას ელოდება და ელოდება იმას. ჯერ ეს ერთი ყველა არის, მე ძალიან ბევრ შევხვედრი ვარ რამდენიმე დღის წინ, შევხვდი იქიდან წარმოგზავნილ ადამიანს, რომელმა ჩიაფასა ჩვენ მიერ იუსტიციის სამინისტროში და ზოგადად მთავრობის მიერ განხორციელებული რეფორმები. და პირდაპირ მითხრა, ეს იყო დახურული შეხვედრა, რომ პრინციპში საქართველოს кейს, ანუ საქმეს ადრე თუ ფრჩხილებით დაცვა ჭირდებოდა ევროკავშირში, დღეს ხელფეხი გაგვიხსენით თქვენ იმდენად მალე ჩაატარეთ რეფორმები, რასაც ვეხვეწებოდით, რომ ჩატარდესო. ამიტომ ჩვენ რაღაცა სამაგალითო მოსწავლეთ თუ მოწაფეთ ვიქეცით და ეს კარგია, თვეში რომ ეს გაკეთდა. პარაფირება მოხდება ნოემბერში და შემდეგ ვაღიარებთ, რომ ჩვენ პრინციპში ის, რომ ევროკავშირი რამდენიმე ენაზე, რამდენიმე ათეულ ენაზე, ყველა წევრის ქვეყნის თუ თითქმის ენაზე თარგმნის ამას და ჩვენ გვექნება დამატებით 9-დან 12 თვემდე იმისთვის, რომ ევროპულ წესებს უკვე პარაფირებული ხელშეკრულების ფარგლებში მოერგოთ, ეს პირველ რიგში ჩვენთვის ხელსაყრელია, იმიტომ რომ ძალიან კაცრი წესები შემოვა, ძალიან კაცრი მოთხოვნები და ამას ადაპტირება. ამიტომ პარაფირება არის ძალიან კარგი ამბავი და ის, რომ ხელმოწერამდე დრო გვექნება და ეს იმპულსი გვექნება, რომ პარაფირება გვაქვს, რაც წინა ხელისუფლებამ ვერ გააკეთა და ჩვენ ამას გავაკეთებთ და ხელმოწერამდე გვაქვს დრო, რომ მოვიდეთ მარტივ სალაპარაკო ენაზე, რომ თქვა ფორმაში.